მოგესალმებით. Პირველ რიგში გვინდა მივესალმოთ საქართველოს პრეზიდენტის კუშნილ გადაწყვეტილებას, როდესაც მან უარი უთხრა კახეთარ კამადის მოქალაქეობაზე. Თუმცა ამავე დროს გვინდა აღნიშნოთ, რომ საქართველოს მთავარ სენატს კვლავ რჩებიან ბიძინა ივანიშვილი, მისი მორჩილი ირაკლი ღარიბაშვილი, პრემიერ-მინისტრი, რომელიც უშუალო მითითებით იუსტიციის სამინისტრომ ხალხთან წულუკიანის თაოსნობით და ბატონმა ჭიკაიძემ შინაგან საქმეთა სამინისტრომ 24 საათის განმავლობაში განსაკუთრებული წესით გამოიტანეს დასკვნა, რომ კახეთარ კამადას დადებითი დასკვნა უნდა მიეცეს მოქალაქეობის მიღებაზე იმისათვის, რომ ეს აქვს განსაკუთრებული დამოკიდებულება და განსაკუთრებული დამსახურება საქართველოს წინაშე. Მე მინდა საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენო, რა განსაკუთრებული დამსახურება აქვს ლითონის ამ ადამიანს საქართველოსთან მიმართებაში. Ეს არის კორუფციის ჭაობი, ეს არის ძალადობა, ეს არის ადამიანების გადმოგდება შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობებიდან, ეს არის ადამიანების გატაცება, ნარკოტრაფიკი, ადამიანების ტრაფიკი, შეკვეთილი მკვლელობები, ეს არის კრიმინალური სამყაროს ბატონობა საქართველოს და ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ეს ფაქტი, როგორ შედიოდა ბატონი თარგამაძე თავგადაფარებული კრიმინალურ ავტორებთან და კანონიერ ქურდებთან თათბირზე. Თუმცა ეს გასაკვირიც არ არის დღევანდელი ხელისუფლებისაგან, ჩვენ დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლების პრაქტიკას და გამოცდილებას გვახსოვს და ეს ქალბატონი წულუკიანი, რომელიც დაბუღმილია ნაციონალურ მოძრაობას და ამის ხარჯზე ნებისმიერ საქართველოს ინტერესს ფეხქვეშ გათელავს, როგორ იწონებდა თავს ფოტოებში კრიმინალურ ავტორიტეტებთან და ჩვენ კარგად გახსოვს, როგორ ფიანდაზად გაება ეს ხელისუფლება კრიმინალურ ავტორიტეტ კანონიერ ქურდ რემენას წინაშე, როგორ შეუქნა მან საპატიო კორიდორი ქურდს და გაიყვანა ის საქართველოდან. Მე მგონი ძალიან ცალსახაა დასკვნა, ორი წლის განმავლობაში ერთი რამე გამოიკვეთა ძალიან კაფიო და ნათლად. Ამ ხელისუფლების მიზანი არ არის საქართველოს წინსვლა, ამ ხელისუფლების მიზანი არ არის საქართველოს განვითარება და მოქალაქეობის კეთილდღეობა. Ამ ხელისუფლების მიზანია საქართველოს და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის დაბრუნება ჩაბნელებულ, კორუმპირებულ, კრიმინალურ, ჩამორჩენილ და ჩამოშლილ ქვეყანაში. ისეთ სახელმწიფოში, სადაც ადამიანები თავს არ გზავნენ უსაფრთხოდ, სადაც იყო უკიდურესი გაჭირვება, სადაც თითოეული დღე იყო ბრძოლა სიცოცხლისათვის და თითოეულ ჩვენთაგანი ოჯახის წევრებს ეშინოდათ გარეთ გასვლა, ეშინოდათ ქვეყანაში ცხოვრება, იმიტომ რომ იყო გაბატონებული ძალადობა და კრიმინალი. Და ეს ფაქტიც იმისა, რომ დადებითი დასკვნა იქნა გაცემული კახეთარ კამადის მოქალაქეობაზე, მიუთითებს იმაზე, რომ მათი მთავარი მიზანი სწორედ არის წარსულისკენ მიბრუნება, მათი მთავარი მიზანი არის იმ წარმატების ჩამოშლა, რომელიც საქართველომ მოიპოვა 2003 წლის შემდეგ. Მე მგონი ეს იყო სათანადო და ადეკვატური პასუხი ამ სამარცხვინო და პრიმიტიულ ხელისუფლებას. Ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს დიდი კამპანია, რომელიც ჯერ კიდე არჩევნების წინ დაიწყო და შემდეგ არჩევნების შემდგომაც თითქოს ამ ხელისუფლებამ მიხელ სააკაშვილმა მოიპარა მილიარდები და დღეს მთავარი საკითხი დარჩა კოსტუმები. Და დიახ, ნამდვილადაც ის პასუხი, რომელიც გაცემული იყო, ადეკვატური პასუხი იყო, კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმას, რომ ეს ხელისუფლებარი მართლაც უნარო სამარცხვინო და ძალიან პრიმიტიული. Და ნაცვლად საქმის კეთების და ნაცვლად იმისა, რომ იზრუნოს ქვეყანაში მოქალაქეობისთვის უკეთეს ცხოვრება, მოქალაქეების უკეთეს ცხოვრებისათვის ისინი ესეთ პრიმიტიულ რაღაცებს აკეთებენ.